2008 წლის აგვისტოს ომის მოვლენებთან დაკავშირებით სამართლებრივ შეფასებასა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების გასამართლებას პარტია ქართული ოცნება ანონსებს. მართულ გუნდში აცხადებენ, რომ ომის მოვლენებთან დაკავშირებით უამრავი ბუნდოვანი კითხვა არსებობს და არჩევნების შემდეგ ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლების დანაშაულებრივი ქმედებებს სრულად გამოიძებენ. რაც შეეხება გამოძიების ფორმას, ქვეყნის პრემიერ-მინისტრის განმარტებით ეს შეიძლება იყოს პროკურატურისადმი ან საკონსტიტუციო სასამართლომისადმი მიმართვა ან საგამოძიებო კომისიის შექმნა. რაც ხვა თვითონ ომის გამოძიებას, მათ შორის ომის დაწყების აქტის და შემდეგ, თქვენ ისეთ რომ ამასთან დაკავშირებით უკვე აქვს ამოყალიბებული პოზიცია ნაცმოძრაობას, კერძოდ ნაცმოძრაობამ ხელი მოაწერა ევროსაბჭოს რეზოლუციას, რომლის თანახმადაც სწორედ მათ დაიწყეს აგვისტოს ომი. გარდა ამისა, თქვენ ისეთ რომ ამ პოზიციას ეთანხმება ნაცმოძრაობის პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, რომელმაც 2018 წლის კამპანია პრაქტიკულად ამ საკითხის გარშემო წარმართა. ნაცმოძრაობის და მათი პრეზიდენტის პოზიცია არის შეჯერებული ამასთან დაკავშირებით. შერებით მათ განაცხადეს და დოკუმენტურადაც დაადასტურეს ის რომ თავად დაიწყეს ომი, თუმცა ჩვენ გვჭირდება ამ ყველაფრის დადგენა. სამართლებრივი ფორმა შეიძლება იყოს სხვადასხვა, ეს შეიძლება იყოს მაგალითად პროკურატურისადმი მიმართვა, ეს შეიძლება იყოს საპარლამენტო საგამოძიებო კომისია, ეს შეიძლება იყოს საკონსტიტუციო სასამართლოსადმი მიმართვა, შეიძლება ყველა ერთად იყოს გამოყენებული, შეიძლება კონკრეტული ინსტრუმენტი იყოს გამოყენებული. მიატოვეს დაღუპული ჯარისკაცები და სამოქალაქო პირები და ამას ზედ დააყოლეს ის რომ ხარი დაუჭირეს რეზოლუციას, რომელთაც აი ამ ომგამოვლი ჯარისკაცებს აბრალებდნენ ომის დანაშაულს. და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია ზუსტად, რომ გამოძიებული იქნას ყველა დეტალი იმ ხელისუფლების დანაშაულებრივი ქმედების. კიდევ ერთხელ, არაფერი არ ამცირებს რუსეთის დანაშაულს, აგრესიის და ომის დანაშაულის და ოკუპაციის, მაგრამ ჩვენ ასე უნდა მოვკითხოთ ჩვენს ქართველებს, რომლებიც მაშინ ხელისუფლებაში იყვნენ, რა გააკეთეს ან რა ვერ გააკეთეს. საქართველო საკუთარ ტერიტორიაზე ომს ვერ დაიწყებდა. ომს ვერ დაიწყებდა. საკუთარ ომს რაც შეეხება ომის დეფინიცია, თქვენ შეგიძლიათ მოიძიოთ. მაგრამ ძალიან ბევრი კითხვა არსებობს, ძალიან ბევრი ბუნდოვანება არსებობს. ჩვენ მთელი ეს წლები იმ მიზნის მისაღწევად, რომ ჩვენ უნდა მოგვეგო ყველა პროცესას მართლში და ასეც მოხდა. ჩვენ ამ თემას ღიად არ ვსაუბრობთ, მაგრამ მე, რა თქმა უნდა, საზოგადოებაში ეს კითხვები ყოველთვის არსებობდა, ყოველთვის იარსებებს. რა კითხვები, რომ მოგვიყვეს? რატომ ჩააბარეს კოდორის ხეობა? რატომ მოხდა, რომ რამდენიმე თვით ადრე დაარქვეს ზემო აფხაზეთი?